ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფელ ზედარგანში ეგრეთ წოდებულ საშევარდნოს კარიერზე გადახსნა მოპოვებითი სამუშაოების შეწყდა. კარიერის დახურვის გადაწყვეტილება ჭიათურაში ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით ჯორჯიან მანგანეზის სპეციალურმა მმართველმა ნიკოლოს ჩიქოვანმა კომპანიის ხელმძღვანელებთან ერთად მიიღო. როგორც ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ეკოლოგიისა და რეკულტივაციის სამსახურის უფროსმა დავით ყვავაძემ აღიხსნა კომპანიის სხვა ობიექტებთან შედარებით ამ კარიერზე ოპერირება ზიანს აყენებდა მუნიციპალიტეტის ეკოლოგიურ მდგომარეობას. ასევე რისკები, რომლებიც თან სდევდა კარიერის დამუშავებას, საფრთხეს უქმნიდა ადგილობრივ მოსახლეობას. რელიეფიდან გამომდინარე, კანიონის თავზეა უშუალოდ საშევარდნოს კარიერი, პირდაპირ გადაჩერებია რუსთავის ქუჩაზე მაცხოვრებლებს. იყო შემთხვევები, ქვათაცვენის, რამდენიმე შემთხვევა ქვათაცვენის, შლამის და ლამის და წყლის ჩადინება. შემოვიდნენ მოსახლეობა პრეტენზიებით, საჩივრებით, აგრეთვე სოფლის მოსახლეობა, ადგილობრივი სოფლის მოსახლეობა, იმათაც სერიოზული პრეტენზიები გააჩნიათ ამ კარიერთან დაკავშირებით. რელიეფი საკმაოდ დაზიანებულია. გადაწყვეტილებით და გამომდინარე, გადავწყვიტეთ შევაჩეროთ მოპოვებითი სამუშაოები, დავხუროთ კარიერი. რთული რელიეფიდან გამომდინარე სარეკულტივაციო სამუშაოების წარმართვა გაძნელებულია. წიაღისეულის ამოღების შედეგად დაზიანებული ნიადაგის პროდუქტიულობის აღდგენისთვის აუცილებელია მთელი რიგი წესების მკაცრი დაცვა. თუ სწორად წარიმართება რეკულტივაცია, ასეთ შემთხვევაში მინიმუმამდე იქნება დაყვანილი უარყოფითი ზემოქმედება ცოცხალ ორგანიზმებსა და გარემოზე. ეს კარნიზი უნდა დაიფაროს იგივე ფუჭი ქანით, შეივსოს, უფრო სწორად შეივსოს ფუჭი ქანით და გაკეთდეს 30-35-იანი და ეგრეთ წოდებული დაფერდება. დაფერდება. ამ დაფერდების შემდეგ კეთდება ფერდობებზე ტერასები, პარალელური ტერასები. ამ პარალელურ ტერასებზე შემდეგ ირგვება უმეტესწილად აკაციის ხეები, ნუ ნერგები, ეგრეთ წოდებული ნერგები. და შემდეგ ითესება ბალახი და 4-5 წლის განმავლობაში ამ დაფერდებას და ამ ტერიტორიას მივიღებთ გამწვანებულ მდგომარეობაში. უკვე შემუშავებულია ეტაპობრივი რეკულტივაციის გეგმა, რომლის მიხედვით დაზიანებული ნიადაგის ტექნიკური და ბიოლოგიური რეკულტივაცია დაიწყება. პირველ ეტაპზე გადახსნილი კარიერი მიწის ფენით ამოივსება, შემდეგ მოხდება ნიადაგის გამდიდრება. ამით რელიეფიც საერთში აღარ იქნება, მოსახლეობაც დაგმაყოფილდება, აღარ გეიქნებათ ისეთი პრეტენზიები და თვითონ რეკულტივაციის პირობებიდან გამომდინარე მაღალ დონეზე იქნება შესრულებული სამუშაო. აკაკი წერეთლის სახელობის მაღაროს ეგრეთ წოდებულ საშევარდნოს კარიერზე გადახსნა მოპოვების სამუშაოები 2007 წლიდან მიმდინარეობდა. კარიერის დახურვის გადაწყვეტილება 2017 წლის ივნისში სპეციალური მმართველის დანიშნვის შემდეგ იქნა მიღებული.